მთელი დღის განმავლობაში ჰქონდა მოსახლეობასთან შეხვედრა. ერთ-ერთი შეხვედრის დროს მოვიდა ქართული ოცნების კოორდინატორი ედონ უცუბიძე, რომელიც ცდილობდა, რომ ხელი შეეშალა ჩვენთვის. დაიწყო მოსახლეობის დაშინება, შემდეგ მოიყვანა მისი კრიმინალური მეგობარი ვინმე ალექსანდრე ინდუაშვილი. რის შედეგადაც გამოგვიწვიეს ჩვენ შორის მოხდა შელაპარაკება. ინციდენტის ამოწურვის შემდეგ ალექსანდრე ინდუაშვილმა ამოიღო იარაღი და 4-ჯერ ისოლა ჩვენი მიმართულებით. იქ იყვნენ მოსახლეობა, ასევე ბავშვები, დაჭრილი ყავს ორი ადამიანი. გასტროლა მოახდინა, 2-ჯერ მოახდინა გასტროლა ირაკლი ოქროაშვილის მიმართ, 2-ჯერ ჩვენს მიმართ და ამ ორ გასტროლას მოყვა ორი მსხვერპლი დაჭრილი და ორი ადამიანი. ამ მათი მდგომარეობა სადაა მიყენებული ცეცხლსასროლი დაზიანებები? ცეცხლსასროლი დაზიანება მიყენებული აქვს ერთ ფეხზე, მეორე ხელზე, ამ ეტაპზე მათი მდგომარეობა არის სტაბილური.